ხელები გაზი გაჯდა უკვე ის ძღოლების უმრავლესობას რომ მანქანები ხუფი და ამ დღეებში გასვლით ამასთან დაკავშირებით ხოლმე. დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურებისგან გამოწეული ყველა პროდუქციის ფასების ზრდა ვითომ არ იყო საკმარისი და ახლა უკვე დადგა საკითხი გაზის გაძვირებასთან დაკავშირებით. Რაც შესაბამისად გაზრდის ნებისმიერი წარმოების ასევე სავაჭრო ობიექტების ხარჯს, რომლებიც გაზს იყენებენ. Შედეგად მოსახლეობა მიიღებს კიდევ უფრო გაძვირებულ პროდუქციას, ვინაიდან გაზზე ფასების მომატება ბუნებრივად გაზრდის აღნიშნული საწარმოების მიერ შექმნილი პროდუქციის თვითღირებულებას. Ხელისუფლება, რომელიც წინა საარჩევნოდ მოსახლეობას გაზისა და საწვავის გაიაფებას პირდებოდა, რომელიც აცხადებდა, რომ პენსია გაუთანაბრდებოდა საარჩევნო მინიმუმს და ხპირდებოდა საქართველოს მოსახლეობას სოციალური პრობლემების მოგვარებას, ზრუნავს მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე. Და საკუთარი უნიათობით ქვეყანა ყოველდღურად მიყავს ეკონომიკურ და სოციალურ კრიზისამდე. Ქართული ოცნების წევრებმა ხალხისათვის გაცემული დაპირებების შესრულების ნაცვლად ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მოიგვარეს საკუთარი პრობლემები და მრავალათასიანი პრემიებისა და სახელფასო დანამატების გამოწერით ნაციონალური მოძრაობის გაზულუქებულ ჩინოვნიკებს უკვე დიდი ხანია გაასწრეს. Pensionerებს კი დასცინეს და მხოლოდ 10 ლარით გაუზარდეს პენსია, რომელიც ისედაც ძალიან ჩამორჩებოდა რეალური საარსებო მინიმუმის დონეს. Პირველადი მოხმარების საქონელზე უკიდურესად გაძვირებული ფასები, რა თქმა უნდა, არაღელვებს ხელისუფლების მაღალი ეშელონების წარმომადგენლებს, ვინაიდან ფასების ზრდა ვერაფერს დააკლებს მათ მრავალათასიან შემოსავლებს. Ეს პირდაპირ პროპორციულად ურტყამს პენსიონერებისა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ჯიბეს, რომლებიც ისედაც ძლივს ახერხებდნენ ელემენტარული წამლის ყიდვას. Რაც შეეხება პურზე ფასის გაზრდას, რომელიც ქართული ოცნების სამარცხვინოდ ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილის პრაქტიკულად ერთადერთი საკვები პროდუქტია, თუ მასზე ფასი არ მოიმატებს, გაზის გაძვირება აუცილებლად გამოიწვევს მისი ხარისხისა და წონის გაუარესებას. ნათელია, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს პოლიტიკური ნება ქვეყანაში იზრუნოს სოციალური სამართლიანობის დამკვიდრებისათვის. წინააღმდეგ შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტში ისედაც გაბერილი ხელფასების, პრემიებისა და სახელფასო დანამატების ნაწილს დამატებით კიდევ არ გაზრდიდა 200 მილიონი ლარით. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა არასოდეს შეეგუება ხელისუფლების მხრიდან ხალხის დაცინვას და მოტყუებას. Ჩვენ აუცილებლად მოვალთ ხელისუფლებაში და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობამ ღირსეულად იცხოვროს.